Ciao a tutti, benvenuti. მოგესალმებით ყველას. დღეს უნდა ვისაუბროთ წინდებულებზე. Le preposizioni. იტალიურ ენაში არის რამდენიმე წინდებული. ესენია a, in, di, da, su, on, per, tra, fra. დღეს ვისაუბროთ მხოლოდ ორ მათგანზე. ეს არის a და in წინდებულები. Რატომ ავარჩიეს ორი წინდებული? იმიტომ რომ ძალიან ხშირად დამაბნეველია ამ წინდებულების გამოყენების სფეროები, ასე ვთქვათ. Და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ეს ორი წინდებული განვიხილოთ ერთად. A წინდებულს ქართულად შეესაბამება თანდებული ში და ზე, ან ში, ან ზე. ხოლო in წინდებულს შეესაბამება თანდებული ში. ამათ ქვიათ მარტივი წინდებულები, თუმცა წინადადებებში შესაძლებელია ისინი შეყვდეს არტიკლებთან შერწყმული სახით. აი აქ ცხრილში მოცემული მაქვს სწორედ ეს შერწყმული ვარიანტები და მინდა განვიხილოთ, უბრალოდ მექანიკურად განვიხილოთ ეს რა სახეს იძენს ჩვენი წინდებულები არტიკლებთან შერწყმის შედეგად და შემდეგ უკვე ვისაუბროთ რა შემთხვევაში ვიყენებთ მას. პირველ სტრიქონში ნახეთ მოცემული მაგ განსაზღვრული არტიკლები. თუ თქვენ დაგავიწყდათ ეს განსაზღვრული არტიკლები, შეგიძლიათ ნახოთ ჩემს მიერ ჩაწერილ მეათე გაკვეთილში, დეტალურად არის იქ ახსნილი და გაიხსენოთ, რომელია თქვათ მამრობითი სქესის არტიკლი განსაზღვრული, მხოლობითი რიცხვის, რომელია მდედრობითი და ასე შემდეგ. აბა ნახოთ რა მოუვა ჩვენ წინდებულ ას. ნახეთ ა და ი არტიკლი ერთად მაძლევს ას. ნახეთ არსად ა არიცვლება ყველგან ა გვაქვს თუ დააკვირდებით და როდესაც ილ დაემატება ი იკარგება და რჩება მხოლოდ ლ ალ. ეხა რა ხდება ლოს დამატების შემთხვევაში? ლო მთლიანად აი ბოლოში დაემატა ას, ოღონდ ეს ლ გაორმაგდა. ლ აპოსტროფი დაემატა მთლიანად ას, ოღონდ ლ გაორმაგდა. ანუ იგივე წესი. ლა მთლიანად დაემატა ას და ლ გაორმაგდა. ლესთანაც ნახე ლე მთლიანად დაემატა ას და გაორმაგდა. და ი და ლი უბრალოდ ემატება. აი ალი გვაქვს აი ესეთი ფორმა. ეხა რა ხდება ინის შემთხვევაში? ინის შემთხვევაში ცოტა რთულადაა საქმე, ნუ არც ძალიან რთულად, მაგრამ მაინც, იმიტომ რომ თვითონ ინ იცვლება და იღებს ნეს, ანუ ვღებულობთ ნეს. ნახეთ ნე, ნე, ყველგან ნე გვაქვს და შემდეგ ამ ნეს ემატება ეს ჩვენი განსაზღვრული არტიკლები ისე იგივენაირად, როგორც დაემატა ას შემთხვევაში. ანუ ნეს დაემატა მხოლოდ ლ, შემდეგ ნეს დაემატა ლო მთლიანად და გაორმაგდა ეს ლ, ნეს დაემატა ლ აპოსტროფი და გაორმაგდა, ნეს დაემატა ლა მთლიანად და გაორმაგდა, ნეს დაემატა ეს ჩვენი ლე და გაორმაგდა და აქ პირდაპირ ი და ლი უბრალოდ დაემატა ნეს, ნეი, ნეი. კარგით, ესე იგი ჩვენ მივხვდით, რომ ზოგჯერ ვიყენებთ მარტივ წინდებულებს, ზოგჯერ ვიყენებთ შერწყმულ წინდებულებს. ეხლა ნახოთ რა შემთხვევაში გამოიყენება საერთოდ და გამოიყენება საერთოდ ა და ინ წინდებული. აი პირველი გამოყენების სფერო, ასე ვთქვათ, ორივესთვის საერთოა. ნახეთ, საერთო უბრალოდ აი ესე იგი მიმართულების დროს ვიყენებთ და ადგილმდებარეობის განსასხვის დროს. მიმართულება ნიშნავს, რომ თქვა სადღაც მივდივარ, მოვდივარ, შევედი, გამოვედი. მდებარეობა ნიშნავს ვარ სადღაც, ან ცხოვრობ, ან მუშაობ. თუმცა ნახეთ, აი ამ ას აქვს, ას ვიყენებ იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარია ქალაქებზე და მცირე კუნძულებზე, ხოლო ინს ვიყენებ იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარია ქვეყნებზე, რეგიონებზე, დიდ კუნძულებზე, ქუჩებზე, სკვერებზე და ასე შემდეგ. მოდით აი ჩვენ ვიცით ეს პირველ ლექციებზე ჩვენ ვახსენეთ, რომ თქვათ იო აბიდო ა თბილისი ინ ჯორჯია. მე ცხოვრობ თბილისში, საქართველოში. ა თბილისი, თბილისთან ა, ინ ჯორჯია ქვეყანასთან ინ. ეს უკვე ჩვენთვის ნაცნობია, უბრალოდ გავიხსენოთ მაგალითად ა ფირენძე, ფლორენციას ნიშნავს, თუმცა ინ იტალია, იტალიაში. აი აქ მაგ ინ ლიგურია. ლიგურია არის იტალიის ერთ-ერთი რეგიონი, ამიტომ რეგიონებთან უნდა გამოვიყენო ინ, ინ ლიგურია. აი აქ მაქვს ad Alessandria, Alexandria ქალაქია,
წესითხო არ უნდა გამოვიყენო ქალაქებთან, მაგრამ რადგან ხმოვნით იწყება, ეს ორი ხმოვანი ერთად უშნოდ რომ არ ჟღერდეს, ამიტომ ეს აიმატებს დს და მექნება ად ალესანდრია, ხო? ჩვენ თქვით რომ კონძულებთანაც ვიყენებთ ას და ინს, ას ვიყენებთ მცირე კონძულებთან, ინს ვიყენებთ დიდ კონძულებთან. და აი მაგალითი მაქვს, მაგალითად აჩი პრო კვიპროს ნიშნავს და ინ კორსიკა კორსიკას ნიშნავს, ორივე კონძულია, თუმცა ნახეთ რა აღმოჩნდა. აღმოჩნდა ისედა ცნობილია რომ ჩიპრო უფრო, ანუ კვიპროსი უფრო დიდი კონძულია ვიდრე კორსიკა, მაგრამ ის აღმოჩნდა სწორედ რომ აი ამ დიდ კონძულთან ვიყენებ ას და შედარებით პატარა კონძულთან ვიყენებ ინს. რატო? რატო და გამონაკლისია ეს? ესეთი გამონაკლისები და ესეთი მიღებული ფორმები ყველა ენაში, აი მაგალითად ქართულშიც გვაქვს ესეთი რამე, როდესაც საუბრობ რო თქვა მე ცხოვრობ საბურთალოზე, ან ცხოვრობ ვაკეში, რატო აქ ზე, იქ ში, ცხოვრობ ვარკეთილში, თქვა ში და ცხოვრობ ვერაზე, ზე. არავინ არ იცის რატო მიღებულია უბრალოდ ეს ფორმა. და ამიტომ ვიყენებთ ასე. Ну, იგივენაირად გვაქვს აქაც მიღებულია, რომ კვიპროსთან უნდა გამოვიყენო ა, აჩი. კარგი, ახლა აი აქ მაქვს ასებითი სახელები, სადაც ვიყენებთ ას, აქ კი სადაც ვიყენებთ ინს. მაგალითად, აკაზა. აკაზა ნიშნავს შინ. იცით, შესაძლოა კაზასთან, ანუ სახლთან გამოვიყენო ინციდებული, როდესაც ხაზ გასმულია, რომ ის შენობას იგულისხმება. ამ შემთხვევაში ნახეთ, ინ კაზა სახლში, ოღონდ შენობაში რო იგულისხმება და ა კაზა შინ ვარ. შენობა კი არა, აი სახლში ყოფნა იგულისხმება, შინ ყოფნა იგულისხმება. აი ესია მიღებული. მაგალითად, ასკოლა, სკოლასთან ას ვიყენებ. ა თეატრო, თეატრი. ა ლეტო საწოლში, ხო? ა ლეციონე ლექციაზე. ახლა ნახეთ, შეცხმული არტიკლები წავის, წინებულები წამოვიდა. ა უნივერსიტა, ა უნივერსიტეტი, ა მარე ზღვაზე, ა კინემა კინოში, ა ბარ ბარში, ა რესტორანტე, რესტორანში. რატო არის მაგალითად ა სკოლა სკოლაში და ა უნივერსიტა? ავიცით, ასია მიღებული და ჩვენც ესე უნდა დავიმახსოვროთ. თუმცა არსებობს რაღაც წესი, და ამ წესს მე გეტყვით, ეს წესი შეეხება იმას, როდის ვიყენებ მარტივ ფორმას, თქვა წინდებულისას და როდის ვიყენებ შერწყმულ ფორმას, თუმცა აქ ამ წესია ახლა არ არის საუბარი, ეს უბრალოდ უნდა დავიმახსოვროთ, რომ სკოლასთან არის ა, უნივერსიტეტთან არის აი. კარგი, აი ინს რა შემთხვევაში ვიყენებ? ინ ბანკა, ბანკში. იმ კიესა ეკლესიაში, იმ ცენტრო ცენტრში, იმ ფარმაცია ნავთიაქში, იმ კამერა და ლეტო საწოლ ოთახში, ა ლეტო საწოლში, მაგრამ იმ კამერა და ლეტო საწოლ ოთახში, იმ კუჩინა სამზარეულოში, იმ ბიბლიოთეკა, იმ დისკოთეკა, იმ პიშინა ბასეინს ნიშნავს, იმ პალესტრა სავარჯიშო დარბას ნიშნავს. ნახეთ რა აღმოჩნდა. არსებით სახელები, რომლებიც იაზე ბოლოვდებიან, მათ წინ და ისმის ინციდებული. მაგალითად, იმ პიცერია, იმ ჯელატერია სანაყინეს ნიშნავს, იმ პერიფერია, პერიფერიას. აი, ფარმაცია იაზე მთავრდება, ნახეთ, და ინზის წინ, იმ ფარმაცია. მოდით ნახოთ ახლა ის წესი, რომელიც გვეუბნება რა დროს უნდა გამოვიყენოთ მარტივი და რა დროს შერწყმული წინდებული. ჩვენ თქვით რომ მარტივს ვიყენებთ, მარტივ წინდებულს ვიყენებთ იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარი გვაქვს ქვეყანაზე და აი აქ მაქვს მაგალითი. Mia figlia è andata in Francia. ჩემი გოგონა ქალიშვილი წავიდა წარსულში, è andata, passato prossimo, in Francia, საფრანგეთში. Francia და in, ნახეთ მარტივი არ წინდებულის ის. მაგრამ თუ მე ეს ქვეყანა და ამ შემთხვევაში Francia კიდევ რაიმე განსაზღვრებით, განსაზღვრი ასე ვთქვათ, ხო? მაშინ უნდა შევცვალო და წინდებული გამოვიყენო, ესეთი შერწყმული წინდებული გამოვიყენო. მაგალითად, ფრანჩა მერიდიონალე. ფრანჩა მერიდიონალე ნიშნავს სამხრეთ საფრანგეთს. ანუ ეს საფრანგეთი, ამ საფრანგეთს მე კიდევ დაურთე განსაზღვრები და ეს არის სამხრეთი, ხო? სამხრეთ საფრანგეთი.
Non sono mai stato nella Francia meridionale, arrasodes mkhopilvar samkhret saprangetshi. Naqeb, non sono mai, mai nishnavs arrasodes, nu es non aras uaqopas nishnavs sono stato mkhopnas nishnavs, kho? Arrasodes mkhopilvar samkhret saprangetshi, meridionale Francia. Francia meridionale, magra mai ak tsamovida, naqeb, inki ara, nella ანუ შერცხმული წინდებული უნდა ჩავსო. იმიტომ რომ საფრანგეთი კიდევ გავსაზღვრე რაღაცა მსაზღვრეთ. კარგი. გარდა ამისა, თუ არსებითი სახელი არის მრავლობით რიცხვში, მაშინაც მჭირდება შერცხმული წინდებული. მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატები, შეერთებული შტატები ხო მრავლობითშია, ამიტომ იქ მარტივ წინდებულს არ ვიყენებ. უნდა გამოვიყენო შერცხმული წინდებული. Voglio andare negli Stati Uniti. ნახეთ, ესე იგი, სურს წასვლა შტატებში, ხო? In chi ara? აქ უნდა გამოიყენო negli Stati Uniti. იმიტომ რომ მრავლობითში მაგეს. ან მაგალითად, vivo nei paesi bassi. ნახეთ, paesi, საერთოდ paesi ქვეყანას ნიშნავს, paesi ქვეყნებს და paesi bassi ნიშნავს ნიდერლანდებს. ანუ ნიდერლანდები მრავლობითშია, ხო? ამიტომ ჭირდება აუცილებლად შერცხმული წინდებული და არა მარტივი წინდებული, მაგალითად in. Tagit vivo nei paesi bassi, ნიშნავს ცხოვრობ ნიდერლანდებში. ესე იგი, ჩვენ ახლა ნახეთ წესი, რა შემთხვევაში ვიყენებ, ვთქვათ, მარტივ წინდებულს და რა შემთხვევაში ვიყენებ შერცხმულ წინდებულს, თუმცა არის შემთხვევები, რომ ეს საერთოდ არ ვიცით რატომ, მაგრამ აი აქ ჩვენ შემთხვევაში ა სკოლა ან უნივერსიტეტი იქ ვიყენებ მარტივს, აქ ვიყენებ შერწმულ წინდებულებს. მოდით ახლა ვნახოთ ა წინდებულის კიდევ სხვა გამოყენების სფეროები, ასე ვთქვათ. ესე იგი პირველი თქვით, მეორე არის დისტანცია. მაგალითად, ა 50 კილომეტრი და რომა. ა 50 კილომეტრი და რომა, ესე იგი 50 კილომეტრი რომიდან და რომა ნიშნავს რომიდან. ამაზე ჩვენ შემდეგ გაკვეთილებზე ვისაუბრებთ, რომ ეს და ნიშნავს დანს, მაგრამ ახლა გვჭირდება, ანუ აქ ასგარეში არ შეიძლება ვთქვათ 50 კილომეტრი რომიდან, პირდაპირ არ ითქმა, გვჭირდება ა წინდებული. ა 50 კილომეტრი და რომა. გარდა ამისა, დროის აღსანიშნავად, მაგალითად alle 2, ჩვენ როცა დრო განვიხილეთ, იქ თქვით, რომ 5 საათზე, 3 საათზე, 2 საათზე. ამ შემთხვევაში alle წინდებულს ვიყენებ. აი, ამ შემთხვევაში გვაქვს ეს ფორმა, იმიტომ რომ როდესაც მრავლობითშია 2, ხო გახსოვთ, 2 არის საათი, 2 არის საათები მრავლობითში და მასთან დედრობითი სქესის მრავლობითის არტიკლი ჯდება და ამიტომ ამათი შერწყმის შედეგად as და le შერწყმის შედეგად ვღებულობ alles და ამიტომ აქ გვექნება alle 2. Ну, квартори ამ შემთხვევაში 2 საათზე. A mezzanotte, შუა ღამისას, a domani, ხვალამდე, a presto, დამშვიდობებისას, როცა ვიყენებ შეხვედრამდე. Კიდევ viene a Natale. Вот, моди, Natale ნიშნავს შობას და როდესაც ამ დღესასწაულებს ვასახელებ, აუცილებლად ჭირდება a article წინ, ანუ გვექნება viene a Natale. A Pasqua, Pasqua 8 კომას ნიშნავს. მაგალითად, due volte al giorno, განაწილება, აი დროის განაწილება, ორჯერ დღეში, ამას ნიშნავს. ნახეთ, due volte al giorno, ორჯერ დღეში, აი ეს al charge და ამ შემთხვევაში, ხო? შემდეგ კიდევ როდის ვიყენებთ ა წინდებულს? როდესაც თქვათ, კითხვა დაესმის არსებით სახელს ვის, ან ადრესატი გულისხმობ, ვის უკეთებ ამას, ვის წერს, აი მაგალითად ho scritto a mia madre, ანუ მივწერე დედაჩემს, a mia madre, ვის მივწერე დედაჩემს, ანუ ადრესატი დედაჩემია და ამიტომ წინ დაждდება ა წინდებული აუცილებლად. გარდა ამისა, გვაქვს შემთხვევა, როდესაც ზოგიერთ ზმნებთან ვიყენებ, როდესაც მას ამ წინდებულს მოყვება ზმნა ინფინიტივში. აი მაგალითად, comincio a studiare, ვიცხებ, comincio ნიშნავს დაწყებას, ვიცხებ რა სტუდიარე, სწავლას, ხო? აი სტუდიარე არის ინფინიტივში, ხო? და ა ჩაუშდა წინ წინდებული, comincia a studiare, ვიცხებ სწავლას. გარდა ამისა, კიდევ განსაზღვრების ფუნქციით, მაგალითად, te al limone,
ლიმნით, ესე იგი ჩაი ლიმნით. ლიმნიანი ჩაი, ასე ვთქვათ, გამსაზღვრეთ ეს ჩა, ჩაი უფრო სწორად, ლიმონით, ხო? და ვთქვათ რომელიმე გამოთქმაში, რამდენიმე გამოთქმა არსებობს და ერთ-ერთი არის ანდარია პედი, ფეხით წასვლას ნიშნავს. ეხლა როდის ვიყენებთ ინს, ნახეთ? ინს ვიყენებთ ტრანსპორტს, თანაუცილებლად, აი მაგალითად, ანდარე ინ ტრენო ო ინ მაკინა. წასვლა მატარებლით ან წასვლა მანქანით, გამიგეთ? როდესაც ტრანსპორტზეა საუბარი, იქ იმ გჭირდება აუცილებლად და გარდა ამისა დროსთანაც, მაგალითად თვეებთან, წელიწადის დროებთან, ინ ჯნაიო იანვარში ან ინ ინვერნო ზამთარში ან ინ დუე ჯორნი ორ დღეში, ქართულადაც ხო შეემატება ორ დღეში, როცა ვამბობთ, ხო? აი ახაც ეგრეა, ინ დუე ჯორნი ორ დღეში. მოკლედ, აი ეს იყო დღევანდელი გაკვეთილი, არც ისე მარტივია ნამდვილად, მაგრამ მე ვთვლი რომ პრაქტიკა ბევრ ამას გადაწყვეტს, რაც უფრო მეტ ტექსტს და მეტ ფრაზებს გავარჩევთ, მით უფრო კარგად დავიმახსოვრებთ რა დროს უნდა გამოვიყენოთ აწინდებული და რა დროს გამოვიყენოთ ინწინდებული. შემდეგ გაკვეთილებზე უკვე განვიხილავთ სხვა წინდებულებს, აბა დროები და პრესტო არიდერჩი.